Lazikashi გადასახლებას ხალხს ნამახვანის ჰესების მიმდებარე ტერიტორიის სოფლებიდან უპირებენ. გადასახლება კი ჰესების მშენებლობის შემთხვევაში რეგიონის 14 სოფლის 213 ოჯახს ემუქრება. Ამ შესახებ ინფორმაციას Netgazeti არცელებს. Სწორედ ინტერნეტ გამოცემა წერს, რომ ხელისუფლება ადგილობრივ მოსახლეობას ლაზიკაში უპირებს ჩასახლებას. სოფლის ცხოვრებლებს ტერიტორიის დატოვება არ სურთ. ჰესების მშენებლობის შემთხვევაში ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხეცა. ნამახვანის ჰესების მშენებლობა სახელმწიფოს მილიარდი დოლარი დაუჯდება. Namakhvanis khesebis kaskadis mshenoblobis shemtkhovashi energetikis saministro mosakhleobas alternativul partebs khva khalakebtan ertad lazikashits tavazobs. Didi kashklis proektis ganxortsilebis shemdeg adgilobrivebis tkmit tsqlis khvesh aghmochndeba 1000obit hektari sasoplo sameurneo savarguli da tqis massivi. Ganadgurdeba unikaluri jishis menakhebits. Tsqaros tsqlebi aris iseti shvilo romerta tito tsqaros tsqlis akargva sakhmtsiposvis mimgoni ze yes is ikneba zaralis momtani. Rotsa aris es globaluri gatkoba da msopliosi tsqlis კრიზისი არის ხო ისეთი წყაროების დაკარგვა რომელიც ნამოხანგის მშენებლობის რომელიც აიკარგება ხო ის მე მგონი ზარალი იქნება ქვეყნისთვის ჩემი პოზიცია ის არის რომ მე არ მინდა წასვლა მირჩევნია თუ ადგილზე დავრჩები ადგილობრივების თქმით ტერიტორიის დატოვება სოფლის მოსახლეობას ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ შეთავაზა თუმცა 790 ადამიანის გასახლება მათი ქონების ადეკვატური კომპენსაციის გარეშე ხდება დაზაურება როგორ იქნება ისიც არავინ არ ის ადამიან ხო უნდა ცხოვრება ხა საუ აი ამ კალკალის შეძივათ ახლა და ამ კალკას უდერთ 20 წელიწადი რომ გაიზარდა დაყופי მოხდეს ხო ტრიალმიდორზე დაგასახლებენ და მოგეცით ყველაფერიო რაფერიც მე ნამახვანის ხესების კასკადის მშენებლობა ჩრდილო-დასავლეთ საქართველოში, კერძოდ ლაჯანურისა და გუმათის ხესებშორის რაიონის დაბლობზეა დაგეგმილი. ეკოლოგები მოსალოდნელ კატასტროფაზე საუბრობენ, რაც კასკადის მშენებლობას მოყვება, თუმცა აცხადებენ, რომ ორგანიზაციას, რომელმაც ხესების კასკადის მშენებლობა უნდა დაიწყოს, ჯერ პროექტიც არ გააჩნია და ამ ეტაპზე მოსახლეობის გადასახლებაზე საუბარი ნაადრევია. პრობლემა სწორედ ის არის, რომ აქ დაიტბორება არა მარტო თქვა ეს სოფლები, არამედ იგივე ტყეები და სხვა მთლიანად ეს გარემო დაიკარგება. ორგანიზაცია ნამახვან ხესების კასკადმა პირველი ეტაპის სამუშაოები მდინარე რიონზე ხიდების მშენებლობით დაიწყო.